ბოლო დასკვნითი შეკრება გვექნება უკვე ბორჯომში და საიდანაც უკვე გამოგზავნებით რამოდენიმე დღით ადრე უკვე ოლიმპიურ თამაშებზე. მართალია როგორია? ტაშკენტი მსოფლიო ჩემპიონი და მსოფლიო ჩემპიონის ხელმოწერით არის. ოო, ეს რატო გრიგალაშვილის ხელმოწერით არის? ჩვენი გემი სახელწოდებით ვიქტორია გაიგზავრება და სენას მიდამოებში ჩაუშვებთ იქ ღუზას. ამათ ვიქტორია კურამ გამარჯვებას ზრუნო, უყვარს ზრუნვა. ესეთი. უყვარს ზრუნვა. ძალიან ბევრჯერ მაქვს მან ნანახი, იმდენად მაგარია ეს ემოცია, ამდენი გახარებული ხალხი და ესეთი ამბავი რომ ყავს ოლიმპიური ჩემპიონი ახალგაზრდა პარიში თქვენი ხმით არაერთხელ ენდრა უკვე რაღაც ისე ვარ. კი. გამარჯობა, მოგესალმებით და განსაკუთრებით მივესალმები, რა თქმა უნდა, ძიუდოს გულშემატკივრებს. მე ვარ გიორგი ჭანიშვილი და ჩვენ ვიწყებთ ლიდერ სპორტთან ერთად ძიუდოს ახალ პოდკასტს, რომლის სახელი არის ჯუდო ჭანოსთან, ანუ ჩემთან ერთად. და აი ესეთი იმდენად საინტერესო წელი გოლუდება ძიუდოს გულშემატკივრებს, რომ ალბათ დროული და ძალიან კარგი გახლავთ ის, რომ დაგვეწყო ეს პოდკასტი, რომელიც მთლიანად დაეთმობა ძიუდოს, თავბურდამხვევი წარმატებები, როგორც მსოფლიოს და ევროპის ჩემპიონატებზე, ასევე წინგველის ოლიმპიური თამაშები და მგონი კარგი დრო არის ძიუდოს პოდკასტის დასაწყებად. და ჩვენი პირველი პოდკასტის სტუმარი გახლავთ საქართველოს ძიუდოს ფედერაციის პრეზიდენტი ბატონი გიორგი ათაბეგაშვილი. გიორგი, გამარჯობა და დიდი მადლობა, რომ ხარ ჩვენი პირველი პოდკასტის სტუმარი. მოგესალმებით, გილოცავთ პირველ რიგში აი ამ შვენიერ გადაცემას და ჩვენი სურვილი იქნება ალბათ არამარტო ფედერაციის, სრულიად ქვეყნის, რომ უამრავი გამარჯობა და გამარჯვებული სპორტსმენი კოლოდით ამ გადაცემაში. ასეც იქნება, დარწმუნებულები ვართ. თქვენ IGF-თან ინტერვიუში განაცხადეთ, რომ ძიუდოს გარეშე ფაქტიურად არ უძინავს. ვერ იძინებს და ესე იგი ეს ნიშნავს, რომ ფაქტიურად არ გძინავთ, ხო? თუ როგორ არის ეს ამბავი? როდის გძინავს გიორგი ათაბეგაშვილს? როგორც ჩვენ ილიას სიტყვებს და დარიგებას მიყვებით, სულ ძილი როს გაგვიღისოს ჩვენ გაგვიწება და იმ ფონზე, როდესაც ძიუდო იმდენად ასე ვთქვათ ჩვენში გასისხორცებულია, თუ შეიძლება ასე ითქვას, და დნმ-თან იმდენად ჭიდრო კავშირშია, თუნდაც ჩვენი ქართული ჭიდაობა დაფუძნებული, რომელიც ასე აგრერიგად მოერგო აი ამ იაპონურ, შეიძლება ითქვას მართლაც მაგიურ სახეობას, და იმ ფონზე, როდესაც ჩვენ უკანასკნელი პერიოდის განმავლობაში მივახციეთ ძალიან ბევრ წარმატებას, რა თქმა უნდა, იმ ფონზე, როდესაც კარგად გვაქვს გათავისებული თითოეულ ჩვენთაგანს, ფედერაციის თითოეულ წევრს, იქნება ეს დაწყებული სპორტსმენიდან დამთავრებული ფედერაციის თითოეულ თანამშრომლამდე, ის პასუხისგებლობა, რაც თითოეულ მათგანს აქვს აღებული საკუთარ თავზე, რომ როდესაც შეგიძლია შენ რაღაც ღირებული შექმნა და კონკურენცია გაუწიო მსოფლიოს ნებისმიერი ქვეყნის წარმომადგენელს, რა თქმა უნდა, არ უნდა დაიძინო და პირიქით ფიქრო იმაზე, რომ ეს უფრო და მეტი და მეც მიაღწიო თითოეული ღონისძიებიდან ღონისძიებამდე, გააუმჯობესო შენი მიღწევები და რა თქმა უნდა, თუ კი გადავხედავთ ჩვენ შედეგებს, ეს ასეც არის და დარწმუნებული ვარ, რომ აი ეს მთავარი მიზანი, რასაც ქვია თანამედროვეობის ერთ-ერთი შესანიშნავი ფორუმი, ოლიმპიური თამაშები, რომლის შუალედიც არის 1460 დღე, აი ეს 1460 უძინარი ღამე, დარწმუნებული ვარ, დაგვიფასდება და მივახცეთ იმ ჩვენ საწადელს, რასაც ქვია უკეთ ვიდრე წინა ოლიმპიურ თამაშებში. დიახ, ნუ ძალიან რთული იქნება, ტოკიოში გვახსოვს ხო, 4 ფინალი იყო და უფ, გარდა ამისა კიდემ რამდენმა იმასევე იასპარეზა ბრინჯაოს მედლისთვის, ხომ? თქვენი პოსტი იყო ძალიან საინტერესო Facebook-ზე, მსოფლიო ჩემპიონატის შემდეგ, ხა, ნუ აბუდაბის გვერდს ვერ ავუვლით. თან რა არის, იცით რომ ევროპას უკვე თითქმის აღარც ვახსენებთ, ხა, იმდენად მაგარი წარმატებები. პოეზია მოუშველიოთ და ინდასტრიალოს ვაში ქვიშა ასოცირდება ევროპის მედლებს. კი, ესეა ნამდვილად. აი ეს პოსტი, რომელიც თქვენ დაწერეთ Facebook-ზე, მსოფლიო ჩემპიონატის შემდეგ, იქ ჩამოთვლილი იყო პუნქტებად, ხო, რამდენად ისტორიული გამოდგა და მართლაც აი რამდენიმე პუნქტი იყო, ხო, თუ შევეხოთ პუნქტებს, შეგახსენებთ ჩვენ Facebook პოსტს.
არ მეზარება ხოლმე ამ ყველაფრის გამეორება, მით უმეტეს ძალიან ვამაყობთ ჩვენი შედეგით, რა თქმა უნდა, და ის ქართულმა ძიუდომ უკანასკნელ პერიოდში ის ტექტონიკური ძვრები, რაც განახორციელა, რა თქმა უნდა, არის რელევანტური იმ სიკეთებთან, რაც ჩვენ გვიბრუნდება აი ამ შედეგების სახით. რამოდენიმე საინტერესო ფაქტი დაფიქსირდა და დავიწყოთ თუნდაც იქიდან, რომ ჩვენ ყავს ყველაზე ახალგაზრდა მსოფლიო ჩემპიონი გიორგი სარდალაშვილის სახით და ის გადაწყვეტილება, რაც თვლება მიიღეს თუნდაც ევროპის ჩემპიონატთან მიმართებაში, როდესაც მან ეს ყველაფერი გამოტოვა, ეს ჩემპიონატი კიდევ ერთხელ დადასტურდა, რომ ეს მართებული გადაწყვეტილება. ასევე არ შეიძლება შევეხოთ იმ ფენომენალურ შედეგს, რასაც მიაღწია ტატო გრიგალაშვილმა. არა მარტო ზიუდოში, მე ვიტყოდი, მსოფლიო სპორტში არის ფენომენალური მოვლენა, როდესაც უკანასკნელ მსოფლიო 4 მსოფლიო ჩემპიონატზე მან შეძლო ფინალში გასვლა და უკანასკნელ სამში ჰიმნი მოგვასმენინა და დარწმუნებული ვარ, ის დიდი მიზანი, რაც მას აქვს და ჩვენ გვაქვს მასთან მიმართებაში, ნაბიჯ-ნაბიჯ ეს ვიჯი პროგრესირებს და უახლოვდება იმ საწადელს, რასაც ქვია ოლიმპიური ჩემპიონობა, და დარწმუნებული ვარ, ეს ყველაფერი ძალიან კარგად გამოვა და წარმატებით გაართმევს თავს. მესამე საინტერესო იყო ის, რომ სამი წონითი კატეგორიაში არასდროს არ გვიასპარეზია ფინალში. ესე იგი 60-81 და ზიმე პლუსასი. კი. ეს იყო ის მესამე შესანიშნავი შედეგი. მეოთხე იყო ის, რომ ჩვენ უკანასკნელ ორ მსოფლიო ჩემპიონატზე შევძელით 2 ოქროს მედლის აღება. ასევე მნიშვნელოვანი იყო ის, რომ გუნდმა მსოფლიო ჩემპიონატებზე ასპარეზობების ისტორიაში გამოიმეორა თავისი საუკეთესო შედეგი, მოპოვებული 4 მედლით. ასევე გურამ თუშიშვილი, იმპოსტში არ წერია და ჩასამატებელი მაქვს, გურამ თუშიშვილი გახდა ერთადერთი აი ქართველი, რომელსაც მსოფლიო ჩემპიონატებზე აი ამ ვერცხლის მედლით სამივე სინჯის მედალი აქვს, ანუ ოქრო, მანამდე ჰქონდა ბაქოში მოიგო 18-ში, ჰქონდა ბრინჯაო და ვერცხლის მედალი არ ჰქონდა. ასევე გუნდურ შეჯიბრებაში მოპოვებული ბრინჯაოს მედალი შერეულში, კი, რომელიც დაზღვევად ქონდა იმ მიმართულებით, რასაც ქვია გუნდური ასპარეზობა, და ჯერ კიდევ შარშან, როდესაც მაშინ ავიღეთ ბრინჯაოს მედალი დოჰაში, კი ბატონო, საკმაოდ ძიტი სოლიდური ქულები დაერიცხა ჩვენს გუნდს, რამაც მოგცა ის შესაძლებლობა, რომ თუ კი ჩვენ ინდივიდუალურ ასპარეზობაში გულისხმობ ძიმე კატეგორიას, სოფიო სომხიშვილს, ის ვერ შეძლებდა ლიცენზიის მოპოვებას, ამ შემთხვევაში გუნდს ასევე ჰქონდა იმის შესაძლებლობა, რომ აი ეს მე-6-ე ლიცენზია მიიგვეღო როგორც საუკეთესო ევროპულ გუნდს. ასე რომ ამ მხრივ საკმაოდ საინტერესო ფაქტები დაფიქსირდა და თუნდაც ხუმრობით შეიძლება ის თქვა, როდესაც დარბაში შევედით აბუდაბიში, სამწუხაროდ ჩვენ დროში არ იყო ამ დარბაში, არ ვიცი თქვენ და აკურ მახსოვს თქვენ როდესაც მითხარით და გაუბრაზდით და გამიზრახეთ, რომ ყოველ დღე ჩვენ დროში იქნებოდა იქ სადაც საჭიროა რო იყოს. თუმცა მე გამოასწორეს, გამოასწორეს გიორგი, კი, გამოჩნდა მე მახსოვს იმ უამრავ ქვეყანას შორის, თუმცა მთავარი კი რას თქვით, ეს არის რომ ყველაზე ბევრჯერ გამოჩნდა იქ ჩვენ დროში, სადაც კი ბატონო, ყველაზე მეტად გვიხარია კვარცბეკზე, როცა დგას ჩვენი სპორტსმენი და იწევა საქართველოს ჩემპიონატში, რა თქმა უნდა, თავისი სპეციფიკით და სირთულიდან გამომდინარე არაფრით არ ჩამოუვარდება ოლიმპიურ თამაშებს და იმ ფონზე, როდესაც ჩვენ ამ ჩემპიონატზე დავასვენეთ ვაჟებში ორი ლიდერი და ასევე გოგონებში ეთერლი პარტელიანი, ნუ მეორე ადგილზე გავედით საერთო ჩათვლაში მედლების მხრივ იაპონიის შემდგომ და რა თქმა უნდა ეს ყველაფერი მეტყველებს იმაზე, რომ გუნდი არის ერთ-ერთი ანგარიშგასაწევი, კონკურენტუნარიანი და რეალურად შეგვიძლია ვიბრძოლოთ და ის უბრალოდ სიტყვები არ არის, რასაც ჩვენი მწვრთნელები საუბრობენ, რომ თითოეულ მათგან შეუძლია იბრძოლოს უმაღლესი სინჯის მედლებისთვის. პარიზი, პარიზი 24, თქვენ ნოვატორები ხართ, ასევე ძიუდოს ფედერაცია შეიძლება ითქვას, ბევრი სიახლე შემოგაქვთ ხომ? ხა მე არ მახსოვს რომ რომელიმე ფედერაციას აქამდე, ნუ ოლიმპიური კომიტეტი ცალკე აკეთებს ხოლმე გაცილებას გუნდის, ეს ჩვეულებრივი მოვლენა არის ოლიმპიური დელეგაციის, სადაც ყველა, ასე ვთქვათ, ეს თითოეული წევრი, სპორტსმენი, მწვრთნელი, მსაჯი ამ შემდეგ დელეგაციის წევრი ოფიციალურად არის ხოლმე გაცილების ცერემონია. თუმცა აი ესეთი ასე ვთქვათ, კუთხით წარდგენა, პრეზენტაცია ოლიმპიური გუნდის თქვენ გააკეთეთ პირველად, თუ არ მეშლება, მე მგონი, არ ვწდები ამაში და ძალიან ესე წარმოადგენლობითი პრეზენტაცია ჩატარდა,
შერატონ მეტეხში, მე მგონი ესე ქვია ახლა, სასტუმროს ამჯერად და დასახელდა გუნდი, რომელიც გაემგზავრება პარიზის ოლიმპიურ თამაშებზე. მოდი კიდევ ერთხელ დავასახელოთ გუნდი. 60 კილოგრამში გიორგი სარდალაშვილი, 66 ვაჟა მარგველაშვილი, 73 ლაშა შავდათუაშვილი, 81 ტატო გრიგალაშვილი, 90 ლაშა ბექაური, 100 ილია სულომანიძე და პლუს 100 მძიმე გურამ თუშიშვილი, ეს ვაჟები, ხოლო ქალები, გოგონები 57 ეთერლი პარტელიანი, 63 ეთერასკელაშვილი და პლუს მძიმე წონაში, პლუს 18-ში სოფიო სომხიშვილი. ეხა ამ გუნდს რო შევხედავთ, უკვე ჩანს რომ ხო რა, აი ხო, ნამდვილად ესე არის. აი მოდი ესეთი კითხვა დავუსვათ, რა პოტენციალის გუნდი ყავს და გვეყოლება პარიზის ოლიმპიურ თამაშებზე? რა შეუძლია ამ გუნდს? ძალიან ძნელია რაღაცა პროგნოზი თქვა, რომ აი მოდი ამდენი მე ძალიან რთული გესმისება ჩვენ, მაგრამ აი პოტენციალი ამ გუნდის როგორია თქვენი შეფასებით? Ну, დაიწყოთ თავად ამ წარდგენით და იმ პრეზენტაციით, რაც ძიუდოს ფედერაციამ განახორციელა, როგორც ლათინელები იყვნენ ამატ ვიქტორია კურამ, ანუ გამარჯვებას უყარ ზრუნვა და რა თქმა უნდა წინასწარი საფუძველი ჩვენ ერთობლივად შევქმნით და წარვადგინეთ ესე პომპეზურად გუნდი და მე ვფიქრობ საკმაოდ შთამბეჭდავი იყო და ის გუნდი, რომელიც ოლიმპიურ თამაშებზე იასპარეზებს ამდენი ლიცენზიით, რაც აქამდე არ ყოფილა ისტორიაში, ნამდვილად იმსახურებს ყველაფერს, ნოვატორულს, ყველაფერს საუკეთესოს და დარწმუნებული ვარ, ისინი არაერთ გამარჯვებას და სიხარულს მიანიჭებიან ქართულ გულშემატკივარს. რაც შეიძლება თვითონ თავად გუნდს, როგორც უკვე აღნიშნეთ, სამი ლიცენზია ქალებში არ ყოლია არასდროს, ასევე ის გუნდი შეიძლება პირველად არის კი, რომ აი ქართული ძიუდოს ლანდშაფტში ასწრებს, კი ბაბუ ქართული სკოლის კი გაზრდილი, აღზრდილი გოგონა. თავად ოლიმპიადას რაც შეიძლება და მის მნიშვნელობას როგორც უკვე ვახსენეთ, ეს არის შეიძლება ითქვას მას უწოდოთ ბრწყინვალების ძიება თითოეული სპორტსმენის კარიერაში და ერთ-ერთი მთავარი ქვაკუთხედი იმისა, რომ მათ დაიმკვიდრონ ადგილი დიდ სპორტულ საზოგადოებაში და რა თქმა უნდა 4 წლის მანძილზე ისინი ძალიან რთულ გზას გადიან, მოდი ესე ვთქვათ, და საქართველოს ის რომ შენ საქართველოს ნაკრებში დაიმკვიდრო ადგილი, თავად ეს პირველი ოლიმპიადას აქიქებ. პირველ რიგში მოდი ესე ვთქვათ, გამომდინარე იქიდან რომ ძალზე დიდია თითოეულ წონით კატეგორიაში, თუ კი შევეხებით და იმ გადავხედოთ ჩვენს შემადგენლობას, თუ რა გზა გაიარეს მათ რომ დაიმკვიდრებინათ პირველ რიგში თავიანთი ადგილი და მოეპოვათ ეს ადგილი და შემდგომში რა თქმა უნდა ის მეორე ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი, როცა ოლიმპიადაზე მიდიხარ იმ ქვეყნის სახელით, რომელიც არასდროს არ დაბრუნებულა ოლიმპიურ თამაშებზე მედლის გარეშე, დაწყებული 1964 წლიდან, როცა პირველი ოლიმპიელები ყავდა ფარნავაზ ჭიკვილაძეს და ანზორ გიგნაძეს სახით. ბრინჯაოს მედლები აიღეს მაშინ. ერთ და შემდგომ უკვე იდგნენ ორი. საერთოდ ძალიან ცენტროს ფოტო არის, ეგ ფოტო. კი ბატონო. სტამბისტავია და ფორმა არა ჯუდოგები როგორც ახლა აცვიოთ ხოლმე, არამედ სპორტული ეკიპირებაში და მაგარი ფოტოა ძალიან, რომ აი პირველივე იმ ოლიმპიადაზე ტოკიოში 64-ში ქართველები იდგნენ კვარცხლებზე. შემდეგ ნუ როგორც გაგრძელდა, ხა ის იცის გულ შემატკივარმა ჯოტა ჩოჩიშვილი და მოყოლებული და ამ შემდეგ რომელიც პირველი სპორტსმენი, პირველი არამხოლოდ საქართველოდან, მაშინ საბჭოთა კავშირიდან, ვინც შეძლო გახდა ოლიმპიური ჩემპიონი. რაც შეიძლება მოლოდინებს, როგორც უკვე აღნიშნეთ, პარიზის 33-ე ზაფხულის თამაშებზე, რა თქმა უნდა, ნა 50 დღეც არ არის დარჩენილი ოლიმპიურ თამაშებამდე და იმ მიმართულებით, რასაც ქვია ბრძოლა და თითოეული შეხვედრის დაფასება, ოლიმპიადა რა თქმა უნდა პირველ რიგში ხელს უწყობს მსოფლიო ახალგაზრდებს შორის და ეს არის საუკეთესო საშუალება იმისა, რომ ის უწყობს ურთიერთ პატივისცემას და მშვიდობას, პროგრესს ახალგაზრდებს და მსოფლიოს ახალგაზრდებს შორის და ჩვენი ქვეყნის მშვიდობიანი ელჩები, კეთილი ელჩები, სპორტი პირველ რიგში რა თქმა უნდა ადამიანს აკეთებს, დარწმუნებული ვარ თითოეული მათგანი რაც აქვთ ჩაფიქრებული ჩვენს სამშენებლო შტაბთან ერთად, იქნება მიღწეული ჩვენი მაქსიმუმი და ეს იქნება ერთ-ერთი საუკეთესო, თუ საუკეთესო არა, რაც კი ოდესმე გამოსულართ ოლიმპიურ თამაშებზე. მიმზადებით ხოლმე და ხოლმე ამისთვის. ძალიან დიდი მოლოდინია, კი. თან მართალია, კი, სიფრთხილე მართალია ბერსის დარბაში არ ტარდება, ხა ბერსი ისტორიულ დარბაში. თუ ძალიან ცნობილია, კარგად გვხვდათ. კარგად ძალიან და ჩვენთვის და ასევე გუნდისთვის და გულშემატკივრებს იცის თუ რა დარბაზია ბერსი. ახლა სხვანაირად ქვია, მე მგონი აკორ სპორტ, აკორ არენა, აკორ არენა ქვია. ამჯერად, ანუ სხვაგან იქნება ოლიმპიური თამაშები. ჩამპს დე მარსი ქვია. კი, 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 კი. გრან პალე ფენერ, ეიფელის კოშკის მიდამოებთან. სიმბოლური ადგილი არის ხო ეს ადგილი და ნახოთ აი თუ როგორ ოლიმპიური გოლები აღმართეს. როგორ, კი, კი, როგორ ხასიათზე ვიქნებით. ივლისის
ბოლოდან საინტერესოა კი 27 შევახსენოთ ასევე ჩვენ მაყურებელს და გულშემატკივარს 26-ში იწყება ოლიმპიური თამაშები ხომ მეგონი გახსნარი 26-ში კი თუმცა ძიუდო დაიწყება 27 ივლისიდან და 3 აგვისტოს ჩათვლა თუ 3-ში იქნება გუნდი ხომ მანამდე ინდივიდუალური 7 დღე და ბოლოს 18 გუნდი მიიღებს მონაწილეობას აი ესეც უკვე შეგვიძლია თქვა და 18 ნაკრთვამ 18 გუნდი კი საფრანგეთი მათ შორის და მათ მოქმედი ოლიმპიური ჩემპიონი საფრანგეთი ტოკიოში იყო პირველად ჩატარდა შერეული გუნდური კი ბატონო გვახსოვს საფრანგეთი იაპონია იყო ფინალი ესე იგი სოფლიოზე 5 ოქრო არ შეარგეს არ შეარგეს ხო სოფლიოზე იაპონია დომინირებს და აი ოლიმპიადაზე ჩვენ სხვა შედეგი ვნახეთ ტოკიოში და ამხრივ აი ძალიან საინტერესოა და მაგარია ის რომ ყველაზე მთავარი რაც არის ოლიმპიურ თამაშებზე გულშემატკივარი დაბრუნდება ტრიბუნებზე ხო ხა ტოკიოში გვახსოვს როგორი იყო ემოცია მე ძალიან მიჭირდა ხა იქ როგორც წაყვანა გამოცხადა იმიტომ რომ ფაქტიურად სარეალი არ იყო დარბაზი ხა თქვენ იყავით და სპორტსმენები და დელეგაცია მაგრამ გულშემატკივარში აი სხვა მომენტი იყო გახსოვთ ალბათ ხო ეს პირბადეებით არ შეიძლებოდა ბევრი რამე ამყურებლის გარეშე სხვა ემოცია სხვა და ეხლა თანუ პარიზის შუაგული ევროპას პარიზში განსაკუთრებით ძიუდოს ძალიან პოპულარულია და ძალიან კი ამდენი კლუბია 600,000-მდე სპორტსმენი ყავთ ძიუდოისტი ყავთ უფრო სწორედ ამდენი ყავთ ხო 600,000-მდე მე მგონი კლუბი ყავთ მარტო იმდენი რამდენი ჩვენთან შეიძლება ითქვას რომ 5000 კი დაახლოებით და ის რესურსები რა თქმა უნდა რაც მათ აქვთ კი თუმცა უძლებს გიორგი სენდეროს ხო ახლა ნაკრები როგორ ემზადება? კი ბატონო. ჩვენ ნახეთ ლაშაბეკორმა იესპარეზა მადრიდში, მადრიდის ღია European Open ხო, ასე ქვია, პირველობაზე, ნუ ნახა გულშემატკივარმა როგორ გაიარა ყველა ყველა. მე თქვი, ნუ აღჭირდებოდა ეს ხო ფორმაში. რა თქმა უნდა, ინფონზე როცა მან გამოტოვა სოფლიო ჩემპიონატი, გამოტოვა, კი. არ შეიძლება მოწყდე აი ამ საშეჯიბრო პრაქტიკას და რაღაც დონეზე ეს შეჯიბრება ევროპის თასი. არ არის საკრა მაინც და მაინც ესეთი დაძაბული ორთაბძოლები, თუმცა იმ შეგზნებას და იმ შემგებლობას, რასაც ქვია სპორტსმენის საშეჯიბრო პრაქტიკა, ამ ხრივ იყო სწორედ გადაწყვეტილება მიღებული და კიდევ ერთხელ მოსინჯა მან, ასე ვთქვათ, ოლიმპიადის წინ საკუთარი ძალები და ის 90 კილოგრამი, რომელსაც ქართულ წონას ეძახიან და მისი განცხადებებიც, რა ვიცი, ნახოთ, იმედია შეასრულებს თავის სიტყვას და აღმაფრენით, როგორც ეს ტურნირი გაიარა ხოთხარებს რთული ოლიმპიური და ოლიმპიური თამაშები მაინც განსაკუთრებული სხვა რამეა და მზადებას რაც შეიძლება დიახ ხაი ნაკრები ნაკრები ამჟამად იმყოფება ბაკურიანის შეკრებაზე გურამ თუშიშვილი გაემგზავრა პორეთში სადაც ერთობლივი ვარჯიშები მიმდინარეობს ასევე ქალთა ნაკრებიც პორეთში წავიდა აჰა დიახ ნუ ძირითადად წონითი კატეგორია სოფლიოს ჩემპიონატამდეც წონითი კატეგორიების ინდივიდუალური მზადება მიმდინარეობდა დავიანთ სპარინგ პარტნიორებთან და პირად წვლილებთან ერთად რა თქმა უნდა ნაკრების წვლილების უშუალო მეთაურობითა და ჩართულობით ხელმძღვანელობით ასევე ოლიმპიურ თამაშებამდე რამოდენიმე შეკრებას გავივლით ბოლო დასკვნითი შეკრება გვექნება უკვე ბორჯომში და საიდანაც უკვე გავამგზავრებით რამოდენიმე დღით ადრე უკვე ოლიმპიურ თამაშებზე ეს დღეებიც ცნობილია ხო ანუ გაწერილი გოქს გაწერილია როდის რომელ დღეს გაემგზავრება გუნდი პარიზში ალბათ იქნება ალბათ კი არა უჭველი აუცილებლად იქნება გაცილება დელეგაციის გაცილების ცერემონია რაც ოლიმპიური კომიტეტი გაუწევს ორგანიზებას ეს ალბათ ივლისის შუა რიცხვებში მოხდება უფრო იქით 20-სკენ დაახლოებით 15 რიცხვიდან ალბათ ხო კი ბატონო მასე და ალბათ შემდეგ უკვე დელეგაციები სხვადასხვა დღეს იმის მიხედვით კი ვინც როდის პარიზს პარიზს მოგეს მიხედვით ვინ უნდა გამოვიდეს გახსნაზე ამ შემდეგ მთელი თავისი წესები არსებობს და უკვე ხო დიდი ამბები დიდი ცხელი დიდი ამბები გველის წინ და ეხო ფიქრობ ძალიან საინტერესოა კიდე ის რომ აი ხო ამდენ საუბრობთ ევროპის ჩემპიონატი ევროპის ჩემპიონატებზე მსოფლიოზე ოლიმპიადაზე ამ ახალგაზრდებზე თუ რამდენად ძლიერი სპორტსმენები ყავს და შემდეგ და ძალიან მაგარია ასევე ის რომ აი თქვათ ვეტერანებს შორისაც კი უკვე ხო არ შეიძლება არ შევეღოთ ახლახანს დასრულდა ხო სარაევო ბოსნია ჰერცეგოვინის დედაქალაქში და მე მგონი 13 32 медаლი ხო ვაჟებში და ერთი ორი медаლი გოგონებში გოგონებში დამატებით კი და აქედან მე მგონი 13 ასევე გუნდურშიც ოქრო იყო ხო ორი ქართული ფინალი და გუნდურშიც ხო კი იქ სხვადასხვა მიმართულებით კი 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 ბატონო რამდენიმე ასაკობრივი კატეგორიები არის და შიგნით არის წონები კიდე ჩაშლილი ხომ
და დასაფასებელია რა თქმა უნდა ის რომ ვეტერანებს ეს ყველა რამდენიმე სიტყვა შევეხოთ კი და მადლობა გადაუხადოთ იმ мотивацииствус расцкому молтаобас азлевен თავიანთ კიმანოს არ კიდებენ ჯერ კედელზე და კი აქ არის სხვადასხვა საკობრივი კატეგორია დაწყებული 35 წლიდან დამთავრებული 75 და კიდე ზემოთ კი ძალიან პირველად ჩატარდა სხვათაშორის ევროპის ჩემპიონატამდე ერთი თვით ადრე თბილისში ვეტერანთა ევროპის თასი ანუ ევროპის ძიდოს კავშირს აქვს ესეთი ტური როგორც სხვადასხვა ასაკებში ასევე ვეტერანებშიც შემოიღეს ეს ევროპის თასი და ერთ-ერთი პირველი ვინც შეუერთდა ამ პროექტს რა თქმა უნდა ვიყავით ჩვენ და აქ უკვე გამოვლენილი სპორტსმენები იქ ვინც თავი გამოიჩინა რა თქმა უნდა შემდგომში გაემართნენ ამ ევროპის ჩემპიონატზე და ეს საკმაოდ წარმოადგენლობით დელეგაციით ვიყავით ბოსნიაში და იქ საერთო ჩათვლაში გავედი პირველ ადგილზე ასევე ამ სეგმენტში და ამ მიმართულებითაც იქაც მოწინავე ვეტერანებს და მადლობა დაულოს დია რა აუ ლასვეგასში ამ სოფიო ჩემპიონატი და რაღაც მაგარი სანახაობა იქნება ალბათ იქ ხომ მოდი პარაზეს ვთქვათ რამდენიმე სიტყვა იმიტომ რომ პარალიმპიური თამაშები ასევე გამართება პარიზში უკვე მე მგონი სექტემბრის დასაწყისში არის ხომ და ჩვენი სპორტსმენები, როგორც გოგონები, როგორც ვაჟები, ასევე გოგონა ან გოგონები, არ ვიცი როგორ არის ზუსტად, მე არ მახსოვს. მოკლედ ჩვენ პარა ძიუდოისტებზე და პარალიმპიურ თამაშებზეც სპორტაშორის პარა სიტყვით. ტურნირიც ჩატარდა ასევე თბილისში, მაგას მოვაპოვე, მაგას მოვაპოვე, დიახ, კი. ჩემპიონატის სვლელობის დროს, კი, თბილისის. თბილისი 2024, კი. 2024 და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენი ქვეყანა ნელ-ნელა იმკვიდრებს ადგილს აი ამ სპორტულ რუკაზე, რასაც ქვია სპორტული ღონისძიებების გამართვა. ასევე ჭაბუკებში ჩატარდა მეორედ ევროპის თასი თელავში. ამჯერად თელავში კი გორის გეოგრაფიას ზრდით და რა ვიცი ნახოთ იმედია შემდეგ წელს უკვე სხვა ქალაქი უმასპინძლებს და ევროპას გავაცნობთ ნელ-ნელა ჩვენს აი ამ ლამაზ ქალაქებს. ასევე მუშაობთ იმ მიმართულებით რომ ჩატარდეს ახალგაზრდებს შორისაც საქართველოს ნამდვილად იმსახურებს იმას, რომ აი ამ ყველა ასაკობრივ კატეგორიაში, ასაკში ტარდებოდეს საქართველოს ესეთი მნიშვნელოვანი ღონისძიებები და იმედია, რომ ეს ასეც იქნება. ნელ-ნელა უახლოვდებით ამ ყველაფერს. იგივე თუნდაც ის ფაქტი, რომ 2026 წელს ჩვენ კი აი ეს ცალკე უნდა მეკითხა თქვენთვის, ხო, თითქოს ნუ იმდენად მაგარი ამბები იყო იქ სოფლიოზე წარმატება, მანამდე ევროპაზე მედლები იმ სოფლიოზე წამხელა წარმატება, ხო, შემდეგ ოლიმპიური გუნდის დასახელება. თითქოს რაღაცნაირად ჩაიკარგა თქო, არ ვიტყვი ახლა როგორ ამხელა ამბავია, მაგრამ როგორი თემაა, ხო, რომ ჩვენ მოვიპოვეთ უფლება 2026 წელს ევროპის ჩემპიონატს თბილისში, ხომ? კი ბატონო. როგორ დაიწყო ეს საინტერესო აი როგორ მოვიპოვეთ ამის უფლება? ასე რომ გითხრათ რამდენიმე სიტყვა. Ну, აქ ამ ჩემპიონატამდე რამდენიმე რაღაც პერიოდია ხოლმე, როცა ევროპის ძიუდოს კავშირი აცხადებს. დიახ. ეგრეთ წოდებულ, ასე ვთქვათ, უფლებას თუ ვის აქვს სურვილი ჩაატაროს და ამ შემდგომ ხდება უკვე გადახედვა, თუ რა რესურსი აქვს, რა თქმა უნდა, ამ ქვეყანას და რა თქმა უნდა, ერთ-ერთი პირველი ჩვენ 2026 წლისთვის ქონდა მოლაპარაკებები ევროპის ძიუდოს კავშირთან, რა თქმა უნდა, მათი მხრიდანაც სურვილი იყო ძალზე დიდი, როდესაც ჩვენ ეს ყველაფერი რა თქმა უნდა საქართველოსში ჩამოვიტანეთ, გავაცანეთ რა თქმა უნდა ჩვენს პირველ რიგში სამინისტროს, კულტურისა და სპორტის სამინისტროს და უკვე შემდგომში მოხდა ამ ყველაფრის განხილვა სამთავრობო დონეზე და უშუალოდ საქართველოს მთავრობის და პრემიერის ინიციატივითა და აი ამ ხელშეწყობით მოხდა ამ ყველაფერზე თანხმობა და უკვე შემდგომში უკვე ადგილზე ზაგრებში, როდესაც უკვე სამინისტროდანაც ჩვენი მინისტრის მოადგილე პატონი სოსო იყო წამოსული მაგათურია, იქ ადგილზე მოხდა ამ ყველაფრის რატიფიცირება. ხელმოწერა პირველადი, კი, კონტრაქტზე და ასე რომ ერთ-ერთი იმ ფონზე, როდესაც საქართველოს აქვს უნიკალური და ესეთი შანსი, როცა მივიღეთ ჩვენ ასოცირება, ხელშეკრულება, როდესაც ქვეყანას აქვს ევროინტეგრაციისკენ მიმართული კურსი, რა სპორტი არის, რა თქმა უნდა, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი როლს თამაშობს და ჩვენ დაწუნებული ვართ, რომ აი ამ მისიაში ერთ-ერთი მნიშვნელოვან ასე თქვა სეგმენტს ჩვენ დავიკავებთ იმ ფონზე, რომ რა თქმა უნდა, როდესაც ჩვენ გვინდა რომ მოვახდინოთ სოციალური, ასე თქვა და ეკონომიკური ინტეგრაცია ევროპასთან და დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ ღირსეულ ადგილს დავიმკვიდროთ ევროპაში და 2026 წელს ჩატარებული ევროპის ჩემპიონატი იქნება ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნაბიჯი აი ამ მიმართულებით.
ქვეყნისთვის ძალზე მნიშვნელოვანია 4 დღის მანძილზე ევროპის დაახლოებით 700 ჯამში რომ დაუითვალოთ ის მოსახლეობა, რამდენი ადამიანი ნახავს, რამდენი ვიზიტორი ეყოლება ქვეყანას, როგორც ეკონომიურად, ასევე სპორტული მნიშვნელობის მიმართულებით ძალიან მნიშვნელოვანია ამ ყველაფრის განხორციელება. 2009-ში ჩატარდა, ჩვენ გვახსოვს ხომ, პირველად, თუმცა ეს დიდი ხნის წინ იყო, შეიძლება უკვე თქვათ და აი ეს თავი რომელიც ეხლა მოვიდა ხო იგივე არამხოლოდ როგორც აქტიური სპორტსმენი, როგორც გულშემატკივარი მათთვის, რა თქმა უნდა, ვეტერანებისთვისაც და ძველი გულშემატკივრებისთვისაც ძალიან სერიოზული ამბავი იქნება ის, რომ თბილისი კიდევ ერთ ძალიან მაღალი დონის შეჯიბრებას უმასპინძლებს. დიახ, ხომ უმასპინძლებს და ნახოთ, ესე იგი 2026. დროაც შეხება ევროპას ეხლა მაინც ფეხბურთის გარეშე არ გამოვა, იმიტომ რომ იმდენად მაგარი ამბავი მოდის ახლა დღეს გაფრინდეს ამბავს. კი, ნახეთ ეს ფოტოების გავრცელდა თან ეს ამხანაგური მატჩიც მონტენეგროსთან და ხომ არ არა ჩვენ როგორი გულშემატკივრებთ მაშინ ესე ვთქვათ და ასე სურვილი მქონდა, მაგრამ იმდენად ჩვენ ხო მესმის კი ეხლა აქამდე სულ ისე იყო რომ რაღაც სხვა გუნდს შევითხოვდა ეხლა აი დაფიქრებაც კი ესეთი ჯუანტელის მომგვრელია რომ საქართველოს ნაკრები ევროპის ჩემპიონატზე ნუ საოცარი რამე ამბავია ხომ და მე მგონი რომ ძალიან ბევრი სიურპრიზი შემოგთავაზებენ საკმაოდ ესეთი მებრძოლი გუნდი ყავს საინტერესო ამბიციური გუშინდელი ამხანაგური მატჩიც გამოჩნდა ეს ყველაფერი კი და მინდა წარმატებები უსურო რა თქმა უნდა ფეხბურთის ფედერაციას ფეხბურთელებს ჩვენს გმირებს შეიძლება ითქვას, რომლებმაც აი მარტის გრანდსლემის მეორე დღეს, როცა დასრულდა, კი, შორის მახსოვს გრანდსლემი რო იწყებოდა, ესე იგი ლუქსემბურგთან მარტში იყო წინა დღეს და მახსოვს, რომ ჩვენ დარბაზში ვიყავით ყველანი, სადაც ჩვენ ძიუ, ანუ სასახლეში, სპორტ სასახლეში და საორგანიზაციო კუთხეში. კი, ბატონო, და იქ დიდ ეკრანზე ჩავრთეთ, რომ გვენახა ის მარტში და შემდეგ უკვე ნუ რა შეიძლება 26 მარტის კი იქ ერთმანეთის ნახეთ მერე მატჩის მერე ხომ ფოტოების გადავიღეთ სამახსოვრო და მართლა საოცარი მოვლენა იყო ხო გამაერთიანებელი მთელი ქვეყნის ამდენი წელი კიდევ ერთხელ გამოჩნდა რომ სპორტს ამხელა ძალა აქვს და ამხელა სიკეთის მოტანა შეუძლია ქვეყნისთვის და ღრმად ვარ დარწმუნებული რომ როგორც ფეხბურთელები ასევე ჩვენი ძიუდოისტები და ნებისმიერი სახეობა არაერთი წარმატება აქვს საქართველოს უკანასკნელ პერიოდში და ნაბიჯნაბი ჩვენ ვითარდებით ჩემპიონატიდან ჩემპიონატამდე უმატებს არა მარტო ძიუდო არამედ მთლიანად ზოგადად აი ამ ჭრილში სპორტის ნებისმიერი სახეობა ქვეყანა წინ მიდის რაც არის ძალიან სასიხარულო ფეხბურთელებს რა ვიცი უსურვებ პირველ რიგში რომ ჯგუფიდან გასწორებული ვარ რომ გავლენ და აი მე ვნახოთ რაღაცა აი მართლა რომ ნახოთ 18 ივნისი რომ დადგება როგორ ხასიაძე ვიქნები და შემდეგ და შემდეგ უკვე და მე უკვე როცა უკვე ოლიმპიურ თამაშებზე გაემგზავრება დელეგაცია ასე რომ წინ სპორტის გულშემატკივრებს ევროპა მოვიგოთ და მე ზაფხული ელის და უძილო ღამეები ანუ ის რაც განაცხადეთ ციუდო საიჯიოთან რაც თქვით ფაქტიურად შეიძლება ყოველას გადაედოს არამარტო თქვენ ეგ არის რეალობა ვერ მოახერხოთ დაძინება არამედ ყველამ ვინც სპორტის გულშემატკივარია იმიტომ რომ მართლა უნიკალური რამ გახლავთ თუნდაც ეს მოლოდინი ხო შემდგომ იქ მონაწილეობა ჩართულობა და ასე რომ ზეიმია კი ნამდვილად ზეიმია და წინ ელის ეს ჩვენ გულშემატკივარს როგორც მანამდე ხო გერმანიაში შემდეგ უკვე საფრანგეთში ნამდვილი ზეიმი ჩვენი გემი სახელწოდებით ვიქტორია გაემგზავრება და სენას მიდამოებში ჩაუშვებთ იქ ღუზას და იმედია ბერზნული ახსენეთ ხო რაღაც ის ლათინური ხო ლათინური ესე იგი ამათ ვიქტორია კურამ გამარჯვებას ზრუნო უყვარს ზრუნვა ესეთი უყვარს ზრუნვა ესე იგი ლათინური კი ახლა ესპანურადაც საუბრობთ მე მგონი ხო ცოტას და ნუ ინგლისური ზიუდოს ფილოსოფია თავად რა თქმა უნდა ნუ აქ არაერთხელ ეს ითქვა რომ ეს არ არის მარტო სპორტი, რა თქმა უნდა ეს დაფუძნებულია ურთიერთ, ასე ვთქვათ, პატივისცემასა და ურთიერთ დახმარებაზე და იმ ფონზე, როდესაც გუნდი ერთმუშტად არის შეკრული აქ თითოეული მათგანი სპორტსმენებს გულისხმობ, არის ჯამთელად, ფსიქოლოგიურად თითოეული მათგანი არის მოტივირებული და მზაობა იმისა, რომ ეს ოლიმპიური თამაშები იყოს საუკეთესო, რა თქმა უნდა, როგორც უკვე აღნიშნეთ, სიფრთხილეს თავი არ სტკივა, თითოეულ დღეს, თითოეულ ვარჯიშს, თითოეულ აი ამ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ეს მოლოდინები საზოგადოების ხრიდან რა თქმა უნდა ყველაფერს ამზაფრებს აი ამ ფონს ქნის, თუმცა ნელ-ნელა ეს გემი კოლხიდან დაიძრება. დარწმუნებული ვარ რომ ერთად აი ამ 4 აგვისტოს კაიხასიაცე დაუბრუნდებით
სამშობლოში და ერთად ვიზეიმებს, აი ბექაურმა როგორც თქვა, მოდი იმ სიტყვებს რომ აი აეროპორტში მინდა რომ ძალიან ბევრი ხალხი დამხვდესო და სხვათა შორის კი აი ხანდახან უბრუნდება ის ძინა უნდა კი არ იმდენად მაგარი ემოცია იყო ეს ახლა ჩვენ მაშინ ჯერ კიდე ტოკიოში ვიყავით ჩვენ როცა თქვენ დაბრუნდით ჩვენ რაღაც ნაწილი დაურჩით ხო შემდეგ მე პარაზიტს დაურჩი და აი კიდე რომ ვუყურებდი აეროპორტში რაც ხდებოდა ნუ ძალიან ბევრი მაქვს მან ნანახი იმდენად მაგარია ეს ემოცია ამდენი გახარებული ხალხი და ესეთი ამბავი რომ ყავს ოლიმპიური ჩემპიონი ახალგაზრდა რა თქმა უნდა აი საოცარი შეგრძნება არის ხომ ვერაღწერ ვერაფერთან არაფერთან არ შეიძლება რომ ეს ყველაფერი ასოცირდეს ჩვენი საქმიანობა ჩვენი მიზნები და ჩვენი ოცნებები რა თქმა უნდა პირდაპირ კავშირშია ქართულ ხალხთან რა თქმა უნდა პირადად ჩემი აი ეს ორი უმთავრესი მიზანი და ოცნება რაც მაქვს ეს არის რომ აი ეს 33 ოლიმპიური თამაშები იყოს საუკეთესო ზოგადად საქართველოსთვის და რა თქმა უნდა ქართული ძიუდოსთვის და აი მეორე ოცნება რაც მაქვს აი ვიტყვი აქ თქვენ თანაპირეთეში მსოფლიო ჩემპიონატის ჩატარება სოხუმში ეს არის ჩემი ერთ-ერთი კი არა ალბათ უმთავრესი მიზანი და დარწმუნებული ვარო ჩემს მიზანს ჩვენს გუნდთან ერთად შეუძლებთ ჩვენ ყველანი და გავიხარებთ და ჩავატარებთ აი ამ სოფლიო ფორუმს ამბავია სხვაშორის იყო ამის სოხუმზე არ იყო საუბარი მაგრამ ნუ ზოგადად ხო იყო საუბარი რომ შეიძლებოდა საქართველოს ჩატარებულიყო რამხელა ამბავი იქნებოდა თუმცა ის დროშის დაკიდებაც სხვაშორის ცდილობა შემოთავაზება საქართველოს ფედერაციიდან თუმცა აი დროი ძალიან ბევრი ფაქტორი იყო აქ დრო იყო ძალიან ცოტა იქ ფინანსური ასე ვთქვათ საკითხებიც და აი ამ ყველაფრის გამო მოხდა იმის რომ რა თქმა უნდა საქართველოს ფედერაციის სურვილი რომ საქართველოს ჩატარებულიყო გამომდინარე იქიდან რომ ქართულმა ძიუდომ აი ამ უკანასკნელ პერიოდში ძალიან დიდ წარმატებებს მიაღწია მართლაც რომ კი თუმცა არაუშოს ჩავატაროთ კი იქ წინ ოლიმპიადა შემდეგ ევროპის ჩემპიონატი საქართველოსში კი ბატონო და უკვე თქვენას თქვით ვისურვოთ რომ მართლაც ეს ყველაფერი უახლოესი კი ბატონო მომავლის რეალობა ყოფილი იყოს და დაწმუნებული ვარ რომ მოხდება აი მაგამდე თქვათ აი როდესაც რაღაც მიზანს დაისახავ თუნდაც მაგ მიზნამდე მისვლაც მნიშვნელოვანია ხო რა თქმა უნდა პროცესი არის პროცესია ძალიან მაგარი თვითონ კი ბატონო ძალიან მაგარი ამბავი არის მოდი ერთი პირველივე ჩვენ პოდკასტში რომელსაც ლიდერ სპორტი წარმოგიდგენთ ჭანოსთან ერთად გავათ მე მინდა რომ დავიწყოთ ეს გათამაშებები სხვადასხვა სპორტული ესე იგი რა გვაქვს აქ ესეთი ეს არის მაისურები ესეთი მაისურები არის აბუდაბის მსოფლიო ჩემპიონატიდან გამოღებული ცხელცხელი და ეს მაისური არის მართალია 2002 წლის მართალია როგორი ტაშკენტი მსოფლიო ჩემპიონი და მსოფლიო ჩემპიონის ხელმოწერით არის. ო ეს რატო გრიგალაშვილის ხელმოწერით არის? მარტო მაისური არ ყოფილა. მარტო მაისური არ არის და გარდა ამისა აი ესეთი მე მგონი გამოჩდება ეს როა ჩვენ ხომ? შესანიშნავი. ეს არის ეს მის ყველას გამოგვადგება. შესანიშნავი. პოსტერია თქვა სადაც წერია ჩვენი გუნდის შემადგენლობა. სამახსოვროთ კი ბატონო. და გაზეთი სარბიელი ეს ლეგენდარული საიუბილეო ნომერი გამოვიდა საქართველოს ფეხბურთი დაიბრუნა რა თქმა უნდა ეძღვნება ევროპის ჩემპიონატის ჩვენ გასვლას და ძალიან ბევრ მაგარ ამბავს და ასევე აი ამ საკოლექციო საიუბილესაც მიიღებს ის ადამიანი ვინც ესეთი კითხვა მოიფიქრე გიორგი აბანტე როგორ ფიქრობ რამდენად იულია ან რთული არის ესე იგი ვინც პირველი ვინც დაასახელებს ნუ ჩვენი გადაცემა შემდგომ დაიდება სოციალურ ქსელში როგორც Facebook-ზე ასევე YouTube არხებზე ლიდერ სპორტის და პირველი ვინც გასცემს ჩვენ კითხვაზე სწორ პასუხს მიიღებს აი ამ საინტერესო საჩუქრებს ესე იგი თქვენ უნდა დაასახელოთ ციფრი რამდენი ოლიმპიური რამდენი მსოფლიო და რამდენი ევროპის ჩემპიონი ყავს საქართველოს მოყოლებული ისტორია საიდან 1962 წლიდან წლიდან როცა ვიღებთ მონაწილეობას კი მე აქ ჩამოვწერე მთელი ჩემპიონები ამბები და გავითვალისწინებთ იმას რომ ჩვენი გულშემატკივარი ნამდვილი ექსპერტი ესე მგონია რომ ანუ ციფრი დასახელდეს უნდა ესე იგი ციფრი ოლიმპიური ჩემპიონი და გვარები უბრალოდ ა გვარები ძალიან ბევრი იქნება ხო ოლიმპიო რამდენი ოლიმპიადაზე გვარების დასახელება შეიძლება ზუსტი ციფრი უნდა თქვან თუ ვინც მიახლოებით აი ზუსტი ციფრი მოდი ესე ზუსტი ციფრი ანუ რამდენი ოლიმპიური ჩემპიონი ყავს რამდენი მსოფლიო ჩემპიონი ყავს და რამდენი ევროპის ჩემპიონი ყავს ძიუდოში 1962 წლიდან
დღემდე. გასაგებია უკვე ესეთი კითხვა დავწერეთ, ნახოთ ახლა. აი ოლიმპიადას მეც ესა უსებ დავფიქრე ჩამოვთვლი, რომ აი ოლიმპიადას კი შეიძლება. ტოჩიშვილი, ხაბარელი ხან ამას შემდეგ გავაგრძელებ სოფლიოსაც, რომ დავფიქრე ჩამოვთვლი. აი ევროპაზე გამიჭირდება. ხო, თუმცა ევროპაზე მაგრამ დავიწყებ მოძიებას, დავიწყებ შევხედავ აბა როგორი რანერი და არის სპეციალური საიტები, სადაც მარტივად შეიძლება მოყოლოდეს. თუმცა მე მგონია რომ შეიძლება. მაგრამ მე ვიცნობ რამოდენიმე ადამიანს ვინც ის პირდაპირ დაკითხას რომ დაასახელოს ეს ციფრი. ასე რომ ეს ადამიანი იმსახურებს რომ კონდეს ეს პრიზები ჩვენგან. ძალიან დიდი მადლობა ჩვენს. ხო. ასევე მინდა მადლობა გადაუხადო ფედერაციის სახელით ჩვენს კომპანია ლიდერებს და ლიდერებს, რომელიც ჩვენი გენერალური სპონსორია. და დარწმუნებული ვარ ჩვენ აერეთ გამარჯვებას ვიზეიმებთ ერთად ერთობლივად. კი ბატონო. დიდი მადლობა. მე წარმატებები და მადლობა პირველ რიგში, ასე ვთქვათ, აი ამ გადაცემაში. მოგვიწვიეთ, მადლობა დაინტერესებისთვის, გვერდში დგომისთვის და იმედია რომ პარიზში თქვენი ხმით არაერთხელ ენდრა. უკვე რაღაც ისე ვარ. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. დღეს ჩვენი პირველი პოდკასტის, რომელსაც წარმოგედგენთ ლიდერ სპორტი. სტუმარი გახდათ საქართველოს ძიუდოს ფედერაციის პრეზიდენტი ბატონი გიორგი ათაბეგაშვილი. დიდი მადლობა და მომავალ შეხვედრებამდე ჩვენ კიდევ მალე დაუბრუნდებით და ჩვენი პოდკასტი ეხა დაიწყო და წინ კიდე არაერთი გადაცემა იქნება და ასე რომ ნახოთ წარმატებები. ყველაფერი წინ არის. დიდი მადლობა. შევხვდებით შემდეგ გადაცემებში.